ევროპას, მარტივად. ევროკავშირი მინდა უბრალოდ. არ მინდა სსრ-ს და რაღაც სტალინი და ეს მოძველებული მართველობა. თავისუფლება მინდა ყველას, თელ საქართველოს. აი თავისუფლებას მიეცი ხმა. კი, პირველი მობძანდით უბანზე. რამდენად მნიშვნელოვანი არის არჩევნებში მონაწილეობა? ძალიან მნიშვნელოვანია. იმდენად მნიშვნელოვანია, რომ პირველი მოვედი. მივეცი თავისუფლებას ხმა და იმედია, რომ ამ წელს ევროკავშირში მოხვდებით.